გამარჯობა, ეს TV პირველია, უყურებთ ახალ ამბებს საათზე, მე მარიამ გაფრინდაშვილი ვარ. მოვლენების ეპიცენტრი ბრიუსელია, სადაც ევროკომისიამ საქართველოს შესახებ გადაწყვეტილება უნდა გამოაცხადოს. ამ წუთიდან ვიწყებთ უწყვეტ ეთერს და ყველა მოვლენას პირდაპირ ეთერში გაჩვენებთ. ბრიუსელი და ევროკომისია, იქ წუთი-წუთზე ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის განცხადებას ველოდებით. თბილისი, ევროკავშირის ოფისი, იქ რამდენიმე წუთში ევროკავშირის ელჩმა განცხადება უნდა გააკეთოს. მთავრობის ადმინისტრაცია იქ საგანგებო ბრიფინგისთვის პრემიერ-მინისტრი ემზადება და თბილისი, რუსთაველის გამზირი იქ საგანგებო განცხადებას სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები გააკეთებენ. პირველები ჟურნალისტები იმყოფებიან ოპოზიციური პარტიების ოფისებშიც. ყველა რეაქციას და ყველა განცხადებას ჩვენ რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ვიწყებთ ბრიუსელით, ევროკომისიის ოფისში რუსუდან დუმბაძე უკვე მუშაობს და გვეტყვის რა ხდება ამ წუთებში ადგილზე. წუთი-წუთზე დაიწყება პრესკონფერენცია ევროკომისიის შენობაში. ჩვენ სწორედ ამ შენობასთან ვიმყოფებით და ჩემ კადრს უკან თქვენ ხედავთ ჟურნალისტებს, აქ შეკრებილები არიან საერთაშორისო მედიის წარმომადგენლები და წუთი-წუთზე მედიის წარმომადგენლებს მოგვეცემა საშუალება რომ დარბაზში შევიდეთ, სადაც რამდენიმე წუთში გამოჩნდება ურსულა ფონ დერ ლაიენი და ოლივერ ვარჰეი. მათგან მოვისმენთ ჩვენ ევროპის გაფართოების პაკეტის შესახებ ანგარიშს და იმას თუ როგორ აფასებს ევროკავშირი, უბრალოდ ევროკომისია საქართველოს მიერ გაკეთებულ საქმეებს, 12 პირობას. ჩვენ დღეს მოვისმენთ ასევე რეკომენდაციას, უნდა მიანიჭონ თუ არა საქართველოს კანდიდატი წევრის სტატუსი. მოკლედ, ყურადღების სამიზნე ახლა ბრიუსელი და სწორედ ეს შენობაა, სადაც რამდენიმე წუთში დაიწყება ბრიფინგი, თუმცა ვიდრე პრესკონფერენცია გაიმართება, ჩვენ მაყურებელს ვუყვებოდით წინა ჩართვებში. დღეს დილიდან დაიწყეს შეკრება ევროკომისრებმა, დღეს გაიმართა ევროკომისიის შენობაში შეხვედრა ევროკომისიის პრეზიდენტსა და ევროკომისრებს შორის და მათ შეათანხმეს პოზიციები და საბოლოო დეტალები შეათანხმეს თუ როგორი უნდა იყოს დოკუმენტი, რომელიც საკმაოდ ვრცელია. დაახლოებით 100 გვერდზე მეტია დოკუმენტი, რომელიც აფასებს არა მხოლოდ საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის პროგრესს, არამედ 10 ქვეყანაზე საუბრობს და შესაბამისად ამ 10 ქვეყნის შესახებ ჩვენ მოვისმენთ ცოტა ხანში ევროკომისიის პრეზიდენტის მხრიდან საბოლოო შეჯამება. ჟურნალისტები უკვე შენობაში ვიკრიბებით, რამდენიმე წუთში ჩვენც მოგვეცემა საშუალება იქ შესვლის და ერთად დავაკვირდეთ რა სიტყვის ევროკომისიის პრეზიდენტი, რას ჩაუთვლის შესრულებულ პირობებს ბრიუსელი საქართველოს და რა რეკომენდაციას გასცემს, უნდა მისცეს თუ არა ევროკავშირის საბჭომ წლის ბოლოს ქვეყანას სტატუსი და რა იქნება ახალი პირობები, რომელზეც უკვე საერთაშორისო გამოცემები აქტიურად წერენ. მადლობა რუსუდან დუმბაძეს, რომელიც ბრიუსელიდან ლაპარაკობდა და უკვე წუთი-წუთზე ევროკომისიის პრეზიდენტი გადაწყვეტილებას გამოაცხადებს. ეს გადაწყვეტილება გამოცხადდება რამდენიმე წუთში, უკვე ბრიუსელში ყველაფერი მზად არის, რომ დაიწყოს ეს შეხვედრა და რაც წინასწარ ხდება ცნობილია, რომ საქართველოს ევროკავშირს მისცემს რეკომენდაციას ევროკომისიას, რომ სტატუსი მიიღოს ჩვენმა ქვეყანამ, თუმცა აქ იქნება კონკრეტული დათქმები და იმ 12 რეკომენდაციის გარდა იქნება კიდევ დამატებით 9 პირობა. მათ შორის ხაზი ესმება გამჭვირვალე და სამართლიან არჩევნებს, ასევე ოლიგარქიის დასრულებას ქვეყანაში, ასევე ანტიევროპული პროპაგანდის დასრულებას და ამ პირობებს რამდენიმე წუთში უკვე პირდაპირ ეთერში მოისმენს საქართველოს ხელისუფლება, ასევე ბრიუსელში იმყოფება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელმაც შეხვედრები გამართა ისტორიულ გადაწყვეტილებამდე ევროკომისარ ვარჰეისთან. მაშასე ბრიუსელში უკვე როგორც ხედავთ, ტექნიკური ბოლო დეტალები მზადდება იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ისტორიული გადაწყვეტილება გამოცხადდეს. საქართველოსთან ერთად გადაწყვეტილებას ელოდება კიდევ 9 ქვეყანა, როგორც ცნობილია. ვიცით, რომ ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი იქნება ის ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილებას გამოაცხადებს საქართველოსთან დაკავშირებით და ამ ბრიფინგს ელოდება ახლა მთელი საქართველო და ელოდებიან რა თქმა უნდა ბრიუსელშიც. წინასწარ რაც ხდება ცნობილი, გითხარით რომ საქართველო მიიღებს დადებით რეკომენდაციას, თუმცა აქ იქნება კიდევ დამატებითი დათქმები. ევროკავშირში როგორც აცხადებდნენ წინასწარ, იციან რომ ქართველი ხალხი ელოდება მათ გადაწყვეტილებას და იმ შემთხვევაში თუ ეს გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, მაშინ ქვეყანაში შესაძლოა გაძლიერდეს რუსული
რუსული გავლენები. ამ გადაწყვეტილებას ელოდება მთელი ქვეყანა. 3 საათზე იყო ეს განცხადება დაანონსებული, თუმცა ამ წუთებში ბოლო ტექნიკური სამზადისი მიმდინარეობს. პარალელურად ჩვენ ვიცით, რომ პარალელურად ბრიუსელში განცხადებას ელოდებიან საქართველოში, მათ შორის ევროკავშირის ოფისშიც. ევროკავშირის ელჩი საქართველოში პაվել ჰერჩინსკის დაანონსებული აქვს განცხადების გაკეთება, თუმცა სავარაუდოდ ის კამერებთან გამოჩნდება ზუსტად მას შემდეგ, რაც ევროკომისიის პრეზიდენტი გააკეთებს განცხადებას. ინაც არციძე ელოდება ევროპელი დიპლომატის განცხადებას და პირდაპირ ეთერში გვიერთდება. მარიამ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისში, სადაც ურსულა ფონ დერ ლაიენის ოფიციალური განცხადების შემდეგ და ევროკომისიის ანგარიშის შემდეგ საქართველოში ევროკავშირის ელჩი გააკეთებს პირველ განცხადებას, მას შემდეგ რაც უკვე გვეცოდინება ოფიციალურად როგორი იქნება ევროკომისიის შეფასება და რა დათქმებს დაგვიწესებენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები. ამის შემდეგ პაվել ჰერჩინსკი უპასუხებს ჟურნალისტების კითხვებს და უფრო მეტი დეტალის დაზუსტების შესაძლებლობა გვექნება. რაც ვიცით, წინასწარ არის ის, რომ ევროკომისია სავარაუდოდ და საჯარო წყაროებითაც გახდა ცნობილი, რომ საქართველოს დაუწესებს დამატებით 9 მოთხოვნას, რაც მათ შორის მთავარი იქნება 24 წლის საპარლამენტო არჩევნების თავისუფალ, სამართლიანი და გამჭვირვალე გარემოში ჩატარებას და ასევე ახალ მოთხოვნებში ჩვენ ვიხილავთ საქართველოს საგარეო კურსის დაახლოებას ევროკავშირთან, რადგან ევროკავშირთან საქართველოს საგარეო კურსის დაახლოების მაჩვენებელი არის 53%, რაც არის საკმაოდ დაბალი და ბოლო 2 წლის განმავლობაში ამ მაჩვენებელმა განიცადა მკვეთრად შემცირდა. გარდა ამისა, მოთხოვნა იქნება ის, რომ 12 პუნქტში ჩაწერილი მოთხოვნები, რაც არის დეპოლარიზაცია და ასევე დეოლიგარქიზაცია, აუცილებლად უნდა შესრულდეს იმისთვის, რომ 24 წლის ბოლოს საქართველომ დაიწყოს გაფართოებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები. ევროკავშირში დიდი ალბათობით მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ საქართველოს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი, თუმცა ეს სტატუსი იქნება მხოლოდ და მხოლოდ დათქმებით და ასევე ბრიუსელში არის განწყობები საქართველოსთან მიმართებაში, რომ თუ ამ შემთხვევაში საქართველოს არ მიენიჭებენ კანდიდატის სტატუსს და მეორედ ეტყვიან უარს, ეს იქნება დიდი იმედგაცრუება ქართველი ხალხისთვის და ეს იქნება ასევე რუსეთის ინტერესებზე წისქვილის დასხმა, რადგან საქართველოს ხელისუფლებას ექნება უფრო მეტი შანსი და საბაბი იმისა, რომ დაუახლოვოს, ასე ვთქვათ, ურთიერთობები რუსეთის ფედერაციას. როგორც ხედავთ, ჩვენ მალე ველოდებით ევროკავშირის ელჩის პირველ განცხადებას, ოღონდ ეს განცხადება გაკეთდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ურსულა ფონ დერ ლაიენი, ევროკომისიის პრეზიდენტი და ასევე ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი გაგვეცნობენ ანგარიშს საქართველოსთან მიმართებაში. ეს ანგარიში იქნება, ასე ვთქვათ, ასგვერდიანი 34 თავისგან შეფასებული და ამ ანგარიშში ჩვენ ვნახავთ 1 წლის განმავლობაში რა რეკომენდაციები შეასრულა საქართველომ და რა წინსვლა განიცადა იმისთვის, რომ ქვეყანამ დეკემბერში უკვე 27 ქვეყნის მხრიდან მიიღოს კანდიდატი წევრი ქვეყნის სტატუსი. ინაც არციძეს ჩვენ დავუბრუნდებით ისევ მას შემდეგ, რაც გაკეთდება განცხადება უკვე ევროკომისიაში. პარალელურად ახლა ოპოზიციური პარტიების ყველა პროევროპული ოპოზიციური პარტიის ოფისში არის მობილიზაცია გამოცხადებული. იქ ოპოზიციური პარტიების ლიდერები განცხადების გასაკეთებლად ემზადებიან. პარალელურად კი ჩვენ კადრში ვხედავთ ევროკომისიის იმ ჩვენ ვხედავთ პარტია ლელოს ოფისს, სადაც ოპოზიციური პარტიის ყველა ლიდერი იმყოფება ერთ ოთახში. ისინი ელოდებიან ევროკომისიის პრეზიდენტის განცხადებას და შემდეგ უკვე ჩვენ მათი პოზიციების მოსმენა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში. ეს კი უკვე ნაციონალური მოძრაობის ოფისია, სადაც ასევე ხედავთ, რომ მთელი ოპოზიციური პარტიის ლიდერები იმყოფებიან ბრიფინგების სივრცეში, სადაც ისინი თვალს ადევნებენ სწორედ ბრიუსელში მიმდინარე პროცესებს და ყველა ელოდება ამ წუთებში უკვე ევროკომისიის პრეზიდენტის გამოსვლას. და ახლა რა ხდება თავად ბრიუსელში? ჟურნალისტები უკვე შეიყვანეს დარბაზში, სადაც წუთი-წუთზე იწყება პრესკონფერენცია რუსუდან. რა ხდება დარბაზში? გითხარი, რამდენ ხანში დაიწყება განცხადება? მოგვიყევი, რა ხდება შენს გარშემო?
მარიამ, ჩვენ ცოტა ხნის წინ შემოგვიყვანეს ევროკომისიის მთავარ დარბაზში, სადაც წუთი-წუთზე უნდა დავინახოთ ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი და ოლივერ ვარჰეი, რომლებიც დაიკავებენ სწორედ აი ამ ტრიბუნას, რომელსაც თქვენ კადრში ხედავთ და მოვისმენთ გაფართოების ანგარიშს. როგორც ცნობილია, ბრიუსელის დროით 12 საათზე იყო ჩანიშნული ეს ბრიფინგი, თუმცა 15 წუთით გადაიდო. აქ საკმაოდ დიდია მოლოდინი, მთელი დარბაზი სავსეა საერთაშორისო მედიის წარმომადგენლებით, ჟურნალისტები, ბუნებრივია, ველოდებით მათ გაფართოების პაკეტის წარდგენის დროს ჩვენ მოვისმენთ ევროკავშირის ხედვას, თუ როგორ ხედავენ ისინი 10 ქვეყნის მომავალს, მათ შორის საქართველოს მომავალს და მოვისმენთ მათ შეფასებას, რა გაკეთდა 12 პირობის შესასრულებლად ამ დროის განმავლობაში. წინასწარი ინფორმაცია რამდენად დადასტურდება წუთი-წუთზე ამ შენობაში, ეს მალე გახდება ცნობილი, თუმცა ჩვენთვის როგორც საერთაშორისო მედიის სტატიებიდან ვიგებთ, არის ცნობილი, რომ დღეს ევროკომისია დადებით რეკომენდაციას გასცემს საქართველოსთვის, რომ ქვეყანას ევროკავშირის საბჭომ წლის ბოლოს მიანიჭოს სტატუსი და ასევე დაუწესოს ახალი პირობები და ძალაში დატოვოს 12 პუნქტიდან რამდენიმე პირობა. მათ შორის მნიშვნელოვანი არის არჩევნები, რომელზეც ევროკომისია და ბრიუსელი მოითხოვს, რომ 2024 წლის არჩევნები ჩატარდეს სამართლიან გარემოში. ამის შემდგომ ჩატარდება ტექნიკური ბრიფინგი, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ეს ჟურნალისტებისთვის დახურული ბრიფინგი იქნება, თუმცა ამას პერიოდულად ჩვენ გადავამოწმებთ. ამ ბრიფინგზე ჩვენ უფრო კონკრეტულად გვეცოდინება კონკრეტულად შეფასება 12 პუნქტისა და ეს ეხება მხოლოდ საქართველოს, თუმცა მოვისმენთ ასევე 10 ქვეყნის შესახებ ევროკომისიის დასკვნას და დღის ბოლოს უკვე ოლივერ ვარჰეიმ უნდა წარმოადგინოს პრეზენტაცია ევროპარლამენტის შენობაში, სხვა შენობაში, სადაც საგარეო კომიტეტს წარუდგენს ევროკომისიის საბოლოო შეფასებას. ვიდრე პრესკონფერენცია გაიმართება, ჩვენ ველოდებით ბუნებრივია, ჩვენთვის არ არის ზუსტი დრო ცნობილი, თუმცა ერთი ვიცით, რომ 15 წუთით გადაიდო ჩანიშნული პრესკონფერენცია. როგორც ჩანს, გადაწყვეტილება არ იყო მარტივად მისაღები, გამომდინარე იქიდან, რომ დღეს დილითაც დასჭირდათ ევროკომისიის პრეზიდენტს და ევროკომისრებს საბოლოო შეხვედრა. დღეს მათ დილის 9 საათზე ბრიუსელის დროით ჰქონდათ შეხვედრა, სადაც საბოლოო დეტალები განიხილეს, საბოლოოდ შეაჯამეს პოზიციები, თუ როგორი უნდა იყოს დოკუმენტი, რომელიც საკმაოდ ვრცელია და როგორი ფორმულირებით უნდა იყოს წარმოჩენილი ევროკომისიის საბოლოო შეფასება და შესაბამისად ამის შემდგომ უკვე ჩაინიშნა პრესკონფერენცია ევროკომისიის ამ დარბაზში. ნელ-ნელა იმატებს ხალხი, ჟურნალისტები აქ ადგილზე არიან, შიდა აივანიც არის დაკავებული და მოკლედ დიდი მოლოდინია, რომ ევროკომისიის პრეზიდენტი გამოჩნდეს დარბაზში და მოვისმინოთ აი ამ პერიოდის განმავლობაში როგორ აფასებს საქართველოს მიერ გაკეთებულ საქმეს ევროკომისია. თუმცა ეს როგორც მაყურებელს მოიხსენება, ეს საბოლოო შეფასება, თუმცა არა საბოლოო სიტყვა. ევროკომისია მხოლოდ რეკომენდაციას გასცემს დღეს და უკვე 15 დეკემბერს ევროკავშირის საბჭო მიიღებს გადაწყვეტილებას ევროკომისიის შეფასების დოკუმენტზე დაყრდნობით, რა გადაწყვეტილება მიიღოს, მიანიჭოს თუ არა საქართველოს კანდიდატი წევრის სტატუსი. საინტერესოა როგორ განვითარდება მოვლენები ამ პერიოდის განმავლობაში და ასევე საინტერესოა ახალ პირობებში მართლა სამოვიკითხავთ თუ არა იმას, რაზეც მაგალითად რადიო თავისუფლება და პოლიტიკო წერენ, რომ ახალი დათქმა ეს შეეხება არა მხოლოდ არჩევნებს, არამედ ასევე დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლას, საქართველოს საგარეო პოლიტიკის თანხვედრას ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან და ასევე აქ საუბარია ინსტიტუტების დამოუკიდებლობაზე, თუ კი ამ დრომდე საუბარი იყო ცესკონზე და ხაზი იყო ამაზე გასმული. 12 პირობაში ეს პირობა შეიცვალა, უფრო მეტად დაზუსტდა და ცესკოს შემდგომ დაემატა ეროვნული ბანკი და მარეგულირებელი კომისია. ეს ორი ინსტიტუტი არის ახლა ყურადღების სამიზნე გამომდინარე ბოლოდროინდელი მოვლენებიდან, რომელიც ერთის მხრივ შეეხება ფარცხალაძის საქმეს, მისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევა არ ჩამორთმევის საკითხს, რაშიც მონაწილეობდა ეროვნული ბანკი და მეორეს მხრივ მარეგულირებელი კომისია, რომელიც როლი მნიშვნელოვანია იმ კანონის აღსრულებაში, რომელიც უხამსობასთან დაკავშირებით მიიღო პარლამენტმა. მოკლედ ბრიუსელი დაკვირვებით უყურებს და დააკვირდება ამიერიდან, თუ როგორ შეასრულებს ამ პირობებს საქართველოს იმისთვის, რომ ევროინტეგრაციის გზაზე შემდეგ ეტაპზე გადავიდეს. ჩვენ ველოდებით და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ოლივერ ვარჰეიმ
ჰეი და ურსულა ფონ დერ ლაიენი გამოვლენ. ჩვენ არ ვიცით დღეს კითხვის დასმის საშუალება იქნება თუ არა დარბაზში. ჩვენ მქონდა ბუნებრივია პრესსამსახურთან მცდელობა, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ მოგცემოდა საშუალება, თუმცა ჯერჯერობით ეს ინფორმაცია არის დაუზუსტებელი და ველოდებით მათ გამოჩენას ევროკომისიის შენობაში. მადლობა რუსუდან დუმბაძეს ჩვენ არაერთხელ დავუბრუნდებით ისევ პარალელურად განცხადების გასაკეთებლად ემზადება საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის სასახლეში, რომელსაც სტატუსის ლობირების გამო ვიზიტები დაუბლოკეს. დიდი სამზადისია. პრეზიდენტი ზუსტად 8 საათზე იქ ყველა პროევროპული პარტიის წარმომადგენელს და მოქალაქეებს ელოდება. პრეზიდენტმა დიდი შეკრება საგანგებოდ ევროკომისიის გადაწყვეტილების გამოცხადებას დაამთხვია და უკვე ვიცით, რომ ღონისძიებაზე ხელმოწერებით შეგროვდება და საქართველოს მოქალაქეების ეს გზავნილი ევროკავშირში გაიგზავნება. რა ხდება ორბელიანის სასახლესთან? რუსუდან ჯაბანიშვილია პირდაპირ ეთერში. ღონისძიების დაწყებამდე რამდენიმე საათი რჩება. პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან უკვე მიდის აქტიური მოსამზადებელი სამუშაოები. ადგილზე ამონტაჟებენ სცენას, რომლიდანაც დღეს სალომე ზურაბიშვილი 8 საათზე მიმართავს საქართველოს მოსახლეობას. მეტი დეტალები ამ ღონისძიების შესახებ ჯერჯერობით არ ხმაურდება. ვიცით მხოლოდ ის, რაც გუშინ სალომე ზურაბიშვილმა თავად თქვა, რომ დღევანდელ ღონისძიებაზე ის ოფიციალურად დაიწყებს მოსახლეობაში ხელმოწერების შეგროვებას, იმის სადემონსტრაციოდ, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას სურს ევროკავშირში გაწევრიანება და რომ ჩვენს ქვეყანაზე რუსეთის გავლენა საბოლოოდ ჩაბარდა წარსულს. დღევანდელ ღონისძიებაზე დიდი ალბათობით მოვლენ ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ რადგან საქმე ეხება ევროკავშირსა და სტატუსის მიღებას, ისინი აქ უნდა იყვნენ. ხედავთ, რომ დღეს ის ძალიან ხმამაღლა საუბრობს ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენის მნიშვნელობაზე და ამიტომ იკვეთება რიგ შემთხვევებში ჩვენი გზები, მათ შორის მაგალითად დღეს, როდესაც მე შევუერთდები იმ საერთო სახალხო ღონისძიებას, მიუხედავად იმისა, რომ დღეს საზეიმო განწყობა გადაწყვეტილების მიუხედავად ნამდვილად ქვეყანაში არ არის რუსეთის საოკუპაციო ძალების მხრიდან განხორციელებული კვლელობის შემდეგ დღეს ვიქნები ყველგან, სადაც იქნება დღევანდელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით სათქმელი, ქართული საზოგადოების სათქმელი, ვაპირებ სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად ყოფნას და არ გამოვრიცხავ, რომ არ ვიცი ეს აქცია თუ უბრალოდ ღონისძიება ზუსტად არ ვიცი, მაგრამ არ გამოვრიცხავ, რომ ვიყო საქართველოს პრეზიდენტთან. ქართული ოცნების კომენტარებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ და პრინციპში დარწმუნებითაც ვთქვათ, რომ ისინი არ მოვლენ და არ იდგებიან დღეს სალომე ზურაბიშვილის გვერდით. ეს რუსუდან ჯაბანიშვილი იყო და ისტორიულ გადაწყვეტილებას ერთად ელოდებიან არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი, ის ადამიანები, ვინც ამ ვერდიქტის მისაღებად მართლაც რომ დიდი შრომა გაწიეს და ყველა ერთად ახლა დედაქალაქის მთავარ გამზირზე რუსთაველზეა შეკრებილი. იქ იმყოფება ჩვენი რეპორტიორი ლიკა ჯანყარაშვილი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვიერთდება. სამოქალაქო საზოგადოება ერთად ელოდება თუ რა ისტორიულ გადაწყვეტილებას მიიღებს ახლა ევროკომისია. სწორედ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ ისინი სიმბოლურად ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეზე ილია ჭავჭავაძის და აკაკი წერეთლის ძეგლთან შეიკრიბებიან პირველი სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე და აქ გააკეთებენ უკვე ერთობლივად, კოლექტიურად სპეციალურ განცხადებას, მას შემდეგ რაც გახდება ევროკომისიის საბოლოო გადაწყვეტილება ცნობილი და თუ რა დათქმები ექნება უკვე ევროკომისიას. მანამდე კი სამოქალაქო საზოგადოებაში მოლოდინები შეიძლება ითქვას, რომ პოზიტიურია, ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ მიუხედავად ხელისუფლების მცდელობისა, ყველაფერი გაეკეთებინათ, რომ საქართველოს ვერ მიიღოს სტატუსი, ქვეყანა და ქართველი ხალხი მაინც იმსახურებს სტატუსს და ამიტომაც სჯერათ, რომ ევროკომისია მიიღებს დადებით გადაწყვეტილებას. ფაქტობრივად სამოქალაქო საზოგადოება არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნენ ისინი, ვინც კარდაკარ დადიოდნენ ევროკავშირში, ხვდებოდნენ ლიდერებს და ცდილობდნენ მათ დარწმუნებას, რომ ქართველი ხალხი ნამდვილად იმსახურებს ევროკავშირის ოჯახის წევრობას და ფიქრობენ, რომ სწორედ გარკვეულწილად მათი და ამ შრომის შედეგი იქნება ის გადაწყვეტილება, რომელსაც ევროკომისია მიიღებს.
ლიკა ჯანყარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ ვუბრუნდებით ისევ ბრიუსელს, სადაც ხედავთ, რომ უკვე გამოჩნდა კადრში ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიანი, იქ იმყოფება ასევე კომისარი ვარჰეიც და ამ წუთებში უკვე დაიწყება საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი განცხადების გაკეთება. ისტორიულ გადაწყვეტილებას გამოაცხადებს ევროკომისიის პრეზიდენტი და ამ ბრიფინგს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. The college adopted the enlargement report. It is now 10 years ago that the protests on Maidan started. Maidan protests were people were shot because they wrapped themselves into a European flag. And now, 10 years later, today is a historic day because today the Commission recommends that the Council opens accession negotiations with Commission recommends that the Council with and with Moldova. The Commission also recommends the opening of EU accession negotiations with Bosnia and Herzegovina once the necessary degree of compliance with the membership criteria. And the Commission recommends that the Council grants Georgia the status of a candidate country on the understanding that certain reform steps are taken. Let me focus on these four countries. First, Ukraine continues to face tremendous hardship and tragedy provoked by Russia's war aggression, and yet Ukrainians keep reforming their country. სირთულეებს გადის მრავალ რეფორმას მიუხედავად იმისა, რომ იმყოფება საომარ სიტუაციაში. უკრაინას შემიძლია თქვა, რომ 90%-ზე მეტი უკვე გადადგა აუცილებელი ნაბიჯების, რომელიც ჩვენ წინა წელს გავეცით. On the selection of the High Council of National Anti-Corruption Program, anti-money laundering, that's good. Important measures and on this public life, we have new media today that progress on national minorities accession negotiations. Remaining reforms, we also recommend that the Council adopts and implements framework once Ukraine has carried out the ongoing reforms. And on that we will report in March 2020. ჩვენ გვექნება მარტ-24 მარტში Moldova Moldova განიცდის სირთულეებს. It also suffers the consequences of the war in Ukraine, and on that we will Moldova is welcoming a large number of Ukrainian refugees. Moldova is facing disruptions and blackmail related to its energy system, but like Ukraine, Moldova has undertaken significant reform efforts against its democracy. For example, in the area it also suffers the consequences of the war in Ukraine. საქართველოს მისცა რეკომენდაცია, რომ მას მიენიჭოს სტატუსი. ეს განცხადება რამდენიმე წუთის წინ ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიანმა გააკეთა და ეს ისტორიული გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ დამატებით კიდევ რას ამბობს პრეზიდენტი. And organized crime. It has made legislative changes to fight vested interests. So here too, the Commission recommends that the Council opens accession negotiations. There are some remaining measures that have to be finished. And on this basis, too, the Council could then finalize the negotiating framework, and the Commission will report on the progress to Council in March 2020. Now, Bosnia and Herzegovina. We recognize a number of positive political and legal steps. For example, the swift entry into office of the new Council of Ministers in January 2023. The commitment of political parties to the goal of accession
have without any doubt brought positive results. რა თქმა უნდა, გადადგეს მოიტანეს დადებითი შედეგი ორგანიზებული დანაშაულის, ფულის გათეთრების და ტერორისტთა მოძრაობის წინააღმდეგ. მაგრამ ასევე ჩვენ ხვაცნობიერებთ, რომ არის რამდენიმე მიღებული იქნა რამდენიმე არაკონსტიტუციური კანონი და ამ ფაქტორის გათვალისწინებით მაშას ევროკომისიამ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მინიჭებას რეკომენდაცია გაუწია, თუმცა ევროკომისიის პრეზიდენტმა თქვა, რომ გარკვეული რეფორმები აუცილებლად გასატარებელია, ჯერჯერობით არ კონკრეტდება ამ დამატებითი, ასე ვთქვათ, დათქმების შესახებ. ბრიფინგი ჯერჯერობით არ დასრულებულა, თუმცა ისტორიული გადაწყვეტილება მიღებულია და საქართველოს კანდიდატის სტატუსის მინიჭების რეკომენდაცია უკვე გაცემული აქვს. ამ გადაწყვეტილებას უსმენდა ყველა პოლიტიკური პარტია, არასამთავრობო სექტორი ერთად. ბრიფინგის დასრულების შემდეგ პრემიერიც გააკეთებს განცხადებას და შეგვიძლია ისევ მოვუსმინოთ ბრიუსელს. ხედავთ, ამ წუთებში უკვე პარტია ლელოს ლიდერები ემზადებიან საგანგებო განცხადების გასაკეთებლად. ბადრი ჯაფარიძის განცხადებას შემოგთავაზებთ პარალელურად სამოქალაქო სექტორი, პრემიერ-მინისტრი, ნაცმოძრაობა და ყველა პოლიტიკური პარტია აკეთებს საგანგებო განცხადებას და ჩვენ ვუსმენთ ბადრი ჯაფარიძის საგანგებო განცხადებას. შესაძლოა მიულოცო ქართულ ხალხს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროინტეგრაციის გზაზე. ევროკომისიის გადაწყვეტილება, რომ ქვეყანას მიეცეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ევროკავშირი არის ჩვენი ქვეყნის უერთგულესი მეგობარი და ჩვენი ხალხის გვერდზე დგას და იდგება მანამ სანამ არ დასრულდება ჩვენი ქვეყნის ევროკავშირის ინტეგრაციის პროცესი და საქართველო არ გახდება ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი. ამავდროულად მინდა მიუსამძიმრო ქართულ ოცნებას ევროკომისიის ეს გადაწყვეტილება, მიუხედავად მათი ყველა მცდელობისა, მათ მიერ განხორციელებული საბოტაჟისა, მიუხედავად იმისა, რომ მათ არ შეასრულეს რეკომენდაციების დიდი ნაწილი, ევროკომისიამ მაინც მიიღო გადაწყვეტილება ქვეყნისთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას დაკავშირებით, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაციის ხელისუფლების ყველა მცდელობის მიუხედავად და ქართული ოცნების ყველა მცდელობის მიუხედავად ქართულმა ხალხმა მიიღო დამსახურებულად ეს რეკომენდაცია ევროკომისიის მხრიდან და ეს არის სწორედ ჩვენი ხალხის, ჩვენი თანამოქალაქეების განუწყვეტელი მცდელობის შედეგი, მათი თავგანწირული ბრძოლის შედეგი. ეხლა გვაქვს გასავლელი უმნიშვნელოვანესი ეტაპი, როდესაც ევროპულმა საბჭომ უნდა მიიღოს ერთხმად გადაწყვეტილება ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას დაკავშირებით ჩვენი ქვეყნისადმი და შემდგომ უკვე უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ქვეყანა დადგეს კვლავ უკრაინისა და მოლდოვის გვერდით და დავიწყოთ მოლაპარაკებები გაწევრიანების შესახებ, რაც შეიძლება მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების ხელისუფლებიდან გასტუმრების შემდგომ. იმიტომ რომ ისინი გააგრძელებენ იმ საბოტაჟს, რომელსაც დღემდე ახორციელებდნენ, როგორმე შეაფერხონ ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია ევროკავშირში. ამიტომ ეხლა ეროვნული ამოცანა იქნება, რომ კიდევ ერთხელ ევროპულმა საბჭომ დაინახოს, რომ საქართველოს მოსახლეობა სრულად ხარს უჭერს ევროკავშირის ინტეგრაციას და ევროპულმა საბჭომ მიიღოს ის გადაწყვეტილება, რომლის შესაძლებლად რეკომენდაცია უკვე ევროკომისიამ დღეს გასცა და ამასთან ერთად დავიწყოთ უკვე მზადება გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკების დასაწყებად, რისთვისაც აუცილებელია არჩევნების ჩატარება თავისუფლად, იმისათვის რომ გავისტუმროთ ქართული ოცნება ხელისუფლებიდან და უკვე სწრაფად შევძლოთ დაუბრუნდეთ იმ ტრიოს, რომლის ნაწილიც ვიყავით. ტრიოს, რომლის ნაწილი იყო საქართველო, უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად. მე მინდა ირაკლი კუპრაძე ვთხოვო, ასევე გამოხატოს თავის დამოკიდება ამ უნიშნულოვანეს ისტორიულ გადაწყვეტილების მიმართ. დიდი მადლობა. ულოცავ ქართულ ხალხს ამ მნიშვნელოვან გამარჯვებას. დღეს საქართველოში ევროკავშირის და ჩვენი ევროპელი მეგობრების მხარდაჭერით დამარცხდა რუსეთი, დამარცხდა რუსული ძალა, რომელიც მუშაობდა ამ ქვეყანაში კანდიდატის სტატუსის მიღების წინააღმდეგ, საბოტაჟირებდა ქართული ოცნების ხელით
საქართველოს ევროინტეგრაციის გზას, რომელიც არის საქართველოს მოსახლეობის 90%-ის დაკვეთა. რუსეთის დამარცხება რბილი ძალის და მისი გავლენების არის მნიშვნელოვანი და გაგრძელება ევროინტეგრაციის გზის რეალური რეფორმებით. ყველას ნათლად გვესმის, რომ ამ რეფორმების განცხადებას ოლივერ ვარჰეი აკეთებს ევროკომისრის განცხადებას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. To the assignment made also by the European Council, namely სამწუხარო ტექნიკური ხარვეზია, ამიტომ სიგნალის მოწოდებასთან დაკავშირებით პრობლემებია და შესაბამისად სამწუხაროდ წყდება კომუნიკაცია. ჩვენ ამ წუთებში ვცდილობთ რომ გამოვასწოროთ ეს ტექნიკური ხარვეზი და შესაბამისად როგორც კი გამოსწორდება ტექნიკურად ეს პროცესი ჩვენ შემოგთავაზებთ და ამ წუთებში გვაქვს უკვე შესაძლებლობა მოусმინოთ catalyze the progress მის გამოხატავს პროგრესს ეკონომიკური და სოციალური განსხვავების აღმოფხვრას დასავლეთ ბალკანეთსა და ევროკავშირის შორის და შექმნას შესაძლებლობას ადრეული ინტეგრაციისთვის ამ რეგიონის ევროპის რეგიონში სანამ შეუერთდება ევროკავშირს. ჩვენ ყოველთვის საუბრობთ ინსტიტუციურ ნაწილზე ჩვენი საქმიანობაზე, როდესაც ვაცხადებთ ანგარიშს, მაგრამ ჩვენ ახლა ვისაუბრებთ ნამდვილ ინტეგრაციაზე. ინტეგრაცია, რომელიც ნიშნავს როგორ დავაჩქარებთ ინტეგრაციას ჩვენ ეკონომიკას, საზოგადოებას და ჩვენ ქვეყნებს შორის. ჩვენ ბალკანეთის პარტნიორებთან ერთად. ეს არის ნამდვილი სარგებელი ორივე ჩვენგანისთვის და ამას სარგებლობა უნდა მოიტანოს წევრობისთვის. ეს არის ასევე მოთხოვნა, რომელიც გაცხადებულია წევრების მიერ, მაგრამ ასევე არის ჩვენი გეგმა, როცა დავიწყებთ მუშაობა 2021 წელს, როდესაც შემოვიღეთ ახალი მეთოდოლოგია გაფართოებისთვის. გეგმა მიზნად ისახავს 4 რამეს. პირველ რიგში მოხდეს ინტეგრაცია დასავლეთი ბალკანეთის პარტნიორების, რომლებიც დაინტერესებულები არიან, რომ მოხდეს რაც შეიძლება სწრაფი ინტეგრაცია, შეასრულონ მოვალეობები, რომელიც გაცემულია ჩვენს მიერ. ამისთვის ჩვენ რა თქმა უნდა მოხარულები ვართ და ვეხმაროთ, რომ გავიღოთ ყველა მექანიზმი ამისთვის. და ამ წუთებში უკვე დაიწყო ბრიფინგი, ევროკავშირის ელჩის ბრიფინგს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. რას ნიშნავს საქართველოსთვის დღეს მიღებული გადაწყვეტილება? პაվել ხერჩინსკი ამ ყველაფერს სავარაუდოდ განმარტავს და მის განცხადებას პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ მოусმინოთ. And calls for an immediate release of another Georgian citizen that has been kidnapped. კიდევ ერთი საქართველოს მოქალაქე, რომელიც გატაცებული იქნა რუსეთის სამხედრო ყოფნა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში არის არაკანონიერი. ქალბატონებო და ბატონებო, სანამ დიდ საკითხზე გადავალ დღევანდელზე, გაფართოების ანგარიშზე, ნება მიბოძეთ გულწრფელად მიუსამძიმრო სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით რუსი მესაქრეების მიერ კილბალში მოკლული საქართველოს მოქალაქის ოჯახს და მეგობრებს. ევროკავშირი მტკიცედ გმობს ამ საზარო მკვლელობას და უკანონო დაკავებული საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქის დაუყოვნებლივ განთავისუფლებისკენ მოუწოდებს. რუსეთის სამხედრო ძალების ყოფნა საქართველოს ოკუპირებულ თვითგამოცხადებულ რეგიონებში აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში უკანონოა. Ladies and gentlemen, now let's move to today's big decision. Congratulations. The European Union, the European Commission has recommended that Georgia is granted a candidate status. ქალბატონებო და ბატონებო, ახლა დღევანდელ გადაწყვეტილებაზე ამ დიდ საკითხზე გადავიდეთ. გილოცავთ, ევროკომისია რეკომენდაციას უწევს საქართველოს, რომ მან კანდიდატის სტატუსი მიიღოს. My sincere congratulations to all political leaders in Georgia. My sincere congratulations
to the government, to the opposition, to the parliament, to the president, to the civil society, and to you, to the media. But first and foremost, my sincere congratulations to the people of Georgia, who have always, consistently, in an unwavering way, have supported Georgian European path. გულითადად ვულოცავ ყველა პოლიტიკურ ლიდერს, მთავრობას, ოპოზიციას, პარლამენტს, პრეზიდენტს, სამოქალაქო საზოგადოებას, თქვენ მედიას, მაგრამ უპირველეს ყოვლისა გულითადად ულოცავ საქართველოს მოსახლეობას, ხალხს, რომელიც მტკიცედ და თანმიმდევრულად უჭერს მხარს საქართველოს ევროპულ გზას. This is a big recognition from the European Union of the progress achieved within last years. European aspirations are uniting all Georgians. I have not met one single Georgian citizen who did not wish that their country be granted candidate status. ეს არის ევროკავშირის მხრიდან საქართველოს მოსახლეობის, მისი ხალხის ევროპული მომავლის მტკიცე მხარდაჭერისა და ბოლო წლების განმავლობაში მიღწეული წინსვლის დიდი აღიარება. იმიტომ რომ ეს ევროპული მისწრაფებები საქართველოს ყველა მოქალაქეს აერთიანებს. მე არ შემხვედრია არც ერთი საქართველოს მოქალაქე, ვისი სურვილით არ იქნებოდა, რომ მათ ქვეყანას კანდიდატის სტატუსი მინიჭებოდა. At the same time, we should not forget that the recommendation to grant Georgia the candidate status is linked to fulfilling important steps. Addressing these steps will be crucial to move to the next stage. This is the nature of the enlargement process. Constant reforms so that the country can be ready to take its place as a full member of the European Union. ამავდროულად არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების რეკომენდაცია მნიშვნელოვანი ნაბიჯების შესრულებას უკავშირდება. ამ ნაბიჯების განხორციელება შემდეგ ეტაპზე გადასვლისთვის გადამწყვეტი იქნება. ეს გაფართოების პროცესის ბუნებაა. მუდმივი რეფორმები, რათა თქვენი ქვეყანა მზად იყოს, რომ როგორც ევროკავშირის სრულუფლებიანმა წევრმა თავისი ადგილი დაიკავოს. While the report acknowledges the progress made by Georgia, it also underlines that important work remains to be done in essential reform areas such as the rule of law, the freedom of media, and holding free and fair elections. ანგარიში საქართველოს მიერ მიღწეულ წინსვლას აღიარებს, თუმცა მასში ასევე ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ ჯერ კიდევ ჩასატარებელია მნიშვნელოვანი სამუშაო ისეთი არსებითი რეფორმების სფეროებში, როგორიცაა კანონის უზენაესობა, მედიის თავისუფლება და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება. The report also highlights how important it is for Georgia to fight against disinformation, particularly disinformation targeted against the European Union. ანგარიში ასევე ხაზგასმულია, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ბრძოლა დეზინფორმაციის წინააღმდეგ, განსაკუთრებით ევროკავშირის წინააღმდეგ მიმართული დეზინფორმაციისა. To do this, Georgia will need to reduce political polarization. When united, you can do really great things. ამისთვის საქართველოს პოლიტიკური პოლარიზაცია უნდა შეამციროს. ერთად დიდი მიღწევებია შესაძლებელი. Now it is up to Georgia's leaders, the ruling party and the opposition, to work together constructively towards fulfilling the aspirations of the people and deliver on the new steps set by the European Commission. The enlargement of the EU over the past years have demonstrated once there is a broad political consensus that can deliver on reforms, the process can move very quickly. These steps are not to please Brussels. They are to improve the lives of people of Georgia. They are to improve the quality of Georgian state.
ახლა საქართველოს ლიდერებმა, მმართველმა პარტიამ და ოპოზიციამ ერთად და კონსტრუქციულად უნდა იმუშაონ ხალხის მისწრაფებების ჩვენ ვუსმენდით ევროკავშირის საქართველოში, რომელსაც თქვა, რომ ევროკომისიამ საქართველოს წინსვლა აღიარა, თუმცა რეფორმები გასატარებელია, მათ შორის დეზინფორმაცია ევროკავშირის წინააღმდეგ უნდა შეწყდეს, დეპოლარიზაცია, სასამართლო რეფორმა და რაც მთავარია არჩევნები. პარალელურად ბრიუსელში უკვე შეხვედრა მიმდინარეობს კითხვა-პასუხის რეჟიმში, მედია კითხვებს უსვამს ევროკომისიის პრეზიდენტს და ამ განცხადებებს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ჩვენ სამწუხაროდ ისევ ტექნიკური ხარვეზია და ჩვენ დავუბრუნდებით ისევ ბრიუსელს. მანამდე კი ჩვენ უკვე შეგვიძლია მოვისმინოთ ოპოზიციის ლიდერების განცხადებები, ნაცმოძრაობაში საგანგებო განცხადება უკვე გაკეთდა და შეგვიძლია მოვისმინოთ ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის განცხადება დღეს მიღებულ ისტორიულ ვერდიქტთან დაკავშირებით. საქართველოს მოქალაქემ, ქართველმა ხალხმა პირველი რაუნდი მოუგო რუსულ ოცნებას, რუს ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილს. მიუხედავად მათი საბოტაჟისა, ქართველმა ხალხის ურყევმა ნებამ და ევროპის სურვილმა, რომ საქართველო არ გახდეს რუსეთის გუბერნია, პირველი რაუნდში გავიმარჯვეთ. მთავარი ევროპული პარტია არის ნაციონალური მოძრაობა, მთავარი არის ხალხის ურყევი ნება, რომელსაც სურს ევროკავშირში და ახლა ჯერი არის ჩვენზე. და ეს იყო ნაციონალური მოძრაობის ბრიფინგი. ამ წუთებში ასევე საგანგებო განცხადებას ევროპული საქართველოს ლიდერი გიგა ბოკერია აკეთებს და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ევროპული საქართველოს ლიდერის განცხადება ევროკომისიის გადაწყვეტილების შემდეგ. ამ ხელისუფლების შეცვლის და რეალურად პროდასალური, პროევროპული, პროქართული ხელისუფლების მოსვლის გარეშე ეს გადაწყვეტილება არაფერს არ ცვლის. ოპოზიციური პარტიების ნაწილის ლეილოს და ნაციონალურ მოძრაობის, ისე როგორც სამოქალაქო საზოგადოების ნაწილის ზეიმი ამასთან დაკავშირებით დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ზოგ შემთხვევაში თვალთმაგცობა, ზოგ შემთხვევაში კი თავის მოტყუებაა. და ჩვენ ევროპული საქართველოს პროცესის დასაწყისიდანვე საზოგადოებას ვეუბნებოდით ამ სიამოვნო სიმართლეს, რომ ნუ მოვიტყუებთ თავს, რომ ამ ხელისუფლების შეცვლის გარეშე ეს გადაწყვეტილება ჩვენ წინ წაგვიყვანს პირიქით. სანამ ეს ხელისუფლება ყავს, ჩვენ ვშორდებით თავისუფალ სამყაროს და ევროპას და არა უახლოვდებით. და ამიტომ უნდა ვკონცენტრირდეთ იმ ამოცანაზე, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს ამ ხელისუფლების შეცვლა და პროდასავლური, ანუ პროქართული, არაშავრაზმული, არაპოპულისტური, საქმიანი ხელისუფლების მოყვანა დემოკრატიული წესით ქვეყნის სათავეში. და ვუბრუნდებით ისევ ევროკავშირის ოფისს, სადაც ელჩი ბედიის კითხვებს პასუხობს და შეგვიძლია მოვისმინოთ. Support for EU membership. საქართველოს მთელ მოსახლეობას, ხალხს კიდევ ერთხელ გილოცავთ და მადლობას გიხდით ძლიერი ევროპული მისწრაფებისა და ურყევი მხარდაჭერისთვის. We are one family. We are fully committed to help you build a better future for Georgia and a more secure and prosperous life for you and future generations. The future of Georgia is in the European Union. Gilotsav Sakartvelo. ჩვენ ერთი ოჯახი ვართ. გიდასტურებთ სრულ ერთგულებას, დაგეხმაროთ საქართველოსთვის უკეთესი მომავლის აშენებაში და უსაფრთხო და აყვავებული ცხოვრების შექმნაში თქვენთვის და მომავალი თაობებისთვის. საქართველოს მომავალი ევროკავშირშია. გილოცავ საქართველო. I'm ready for your questions. მოგესალმებით, ნათია ჩენქაძე, საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი. ბატონო ელჩო, ბრიუსელშიც იყო საუბარი შემდგომ რეფორმებზე და თქვენც აღნიშნეთ, რომ წინ არის გადასადგმელი კიდევ მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ვიცით, რომ მთავარი გადაწყვეტილება არის დეკემბერში, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ იმ გასული 1 წლის გათვალისწინებით, როდესაც მიმდინარეობდა მუშაობა
12 რეკომენდაციაზე, როგორ შეძლებს ქართული პოლიტიკური სპექტრი, მმართველი გუნდი და ოპოზიცია, რომ იმუშაოს იმ საკითხებზე, რომელიც უკვე ახლა ანგარიშში იქნება ასახული და როგორ ფიქრობთ, როდის შეძლებს საქართველოს, რომ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგას წინ, შემდეგ ეტაპზე გადავიდეს, რაც უკვე გულისხმობს გაწევრიანების მოლაპარაკებების ეტაპს. მადლობა. That was a very long question. So, public broadcaster asks about these further reforms, and you already mentioned that the final decision will be in December, but taking into consideration the whole 1 year that passed, as well as those recommendations that were given, the whole spectrum of our politicians, the ruling party, the opposition, how they will deliver on those recommendations, and when it will be possible to have the next step already to talk about the membership to start the negotiations. Thank you for an excellent forward-looking question. Now we need to wait for December for the recommendation of the Commission, a positive recommendation of the Commission to be supported by 27 EU member states. Those 5 weeks will be absolutely crucial in order to make sure that every single member state on the 15th of December agrees with the recommendation, the positive recommendation of the European Commission. And then you will have two sides. One side is Georgia, that will need to continue the reforms or even to accelerate the reforms, and we have 9 steps that has been identified by the European Commission as a roadmap. On the other hand, we have European Union itself, current 27 member states, that will need to start preparations for embracing several, maybe even 10 new member states. How long it will take, what will be the next steps, we will see, but I sincerely hope that we will move on both sides as quickly as possible in order not to celebrate only a candidate status, but also to celebrate Georgia's full membership in the European Union. მოგესალმებით, ტელეკომპანია პირველი ინეთ საათზე. ბატონო ელჩო, საქართველოს მინიჭა კანდიდატის სტატუსი, თუმცა ვიცით, რომ 12 პუნქტი კვლავ რჩება პირობად იმისთვის, რომ 24 წლის ბოლოს საქართველოსთან ევროკავშირმა დაიწყოს მოლაპარაკებები უკვე გაწევრიანებასთან დაკავშირებით. სანამ ანგარიში გამოქვეყნდებოდა, იქამდე საჯარო წყაროებში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ მთავარი მოთხოვნა დათქმა, რომელსაც ევროკავშირი საქართველოს წაუყენებდა, ეს იქნებოდა 24 წლის საპარლამენტო არჩევნების თავისუფალ, სამართლიანი და გამჭვირვალე გარემოში ჩასატარებლად. აი, რატომ არის 24 წლის არჩევნები ასეთი მნიშვნელოვანი, როგორ დააკვირდება ევროკავშირი ამ არჩევნებს და პირობებში ჩაიწერება თუ არა ის, რომ თუ სამართლიანი არ იქნება ეს 24 წლის საპარლამენტო არჩევნები, ამის გარეშე 24 წლის ბოლოს ევროკავშირი უკვე ვეღარ გადადგამს ახალ ნაბიჯებს და აღარ დაიწყებს მოლაპარაკებებს საქართველოსთან გაწევრიანებასთან დაკავშირებით. So, პირველი, and the question is that we know that this candidate status was granted, but with conditions. There are 12 conditions, and that the process will continue until the end of 2024, when, if all conditions will be met, then the negotiations will start. And in all public sources, we had met these issues that there is the very strong requirement about elections, that elections should be fair, transparent, and regarding these elections, what EU is going to do with the observation of election 1, and another, if this condition will not be fulfilled, will it be possible to go to the further, to the next step, to the negotiation process, to open the negotiations, or if this condition will not be fulfilled, it will not be possible in the future? Enlargement is decided by 27 member states acting on unanimity. The decisions are taken at the highest level.
at the level of presidents and prime ministers of 27 member states. It will be for them to decide in December on making sure that the positive recommendation of the European Commission is followed, and it will be for them to decide on next steps based on the progress made by Georgia. This is why it is so important that all political forces in Georgia unite, that all political forces, when it comes to the European integration, speak in one voice, that there is inclusivity and there is cooperation. And I can assure you that European Union is open, that we are waiting for you. I just came back from Brussels. I spent there 2 days. I talked to all my superiors. They are all impatient to have you sitting around the table. But this requires preparations. This requires Georgia to be ready in order to benefit from EU membership and in order to make European Union stronger. For this, we have now a set of 9 steps. Some of them are very familiar because they are 12 priorities. Some of the 12 priorities, they are still in progress. They are still in the making. Others are new. One of those new steps are precisely free and fair elections. This is the backbone of democracy. Of course, we will be watching not only the day of the elections, but all the period upcoming to the elections, and we sincerely hope that there will be a leveling playing field, that everyone will participate in electoral campaign, and first and foremost, that there will be no violence. In any democracy, there are different opinions. In any democracy, there are different visions, but violence is absolutely unacceptable. თათია წოწონავა ტელეკომპანია მთავარი არხი. მე მინდა გკითხოთ ერთ ახალ დათქმაზე, რომელიც გაიწერება და ესახება დეზინფორმაციასთან ბრძოლის მნიშვნელობას. თქვენ არაერთხელ გისაუბრიათ ამ საკითხზე და მათ შორის ხაზს უსვამდით პოლიტიკური ლიდერების ჩართულობას ამ პროცესში. გაგისვამთ ხაზი, რომ ხშირ შემთხვევაში პოლიტიკური ლიდერები ცდილობენ, რომ გაავრცელონ დეზინფორმაცია ევროკავშირთან დაკავშირებით. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ ეს კონკრეტული ახალი დათქმა, მაგალითად, მომდევნო წლის ბოლოს შესრულებული იქნება. So, TV Mtavari, and the question is regarding the new condition about disinformation. As you already mentioned in your speech as well as before, that this disinformation issue is very crucial, as well as the situation is when the political leaders are engaged in disinformation and spread of disinformation. And what is your expectation if by the end of this year this issue will not be solved? And what do you think about this issue of this disinformation? As we all know, the geopolitical context არის ძალიან რთული. ომი, აგრესია მიმდინარეობს უკრაინაში. რუსეთის ბრუტალური დაუსაბუთებული შეჭრა უკრაინაში გრძელდება. ასევე არის ბრძოლა ნარატივებს შორის, დეზინფორმაცია, ჰიბრიდული ომი ყველგან. ასევე აქ საქართველოში უმეტესი ნაწილი მოდის გარედან, მაგრამ სამწუხაროდ დიდი ნაწილი ამ კონსპირაციული თეორიების და პროპაგანდის ასევე განმეორებადია და ხდება მათი კიდევ უფრო გავრცელება საქართველოში. ეს უნდა შეჩერდეს. მე მინდა მივაპყროთ თქვენი ყურადღება ფაქტს, რომ 9 ნაბიჯი, რომელიც უნდა გადაიდგა საქართველოს მიერ, როგორც არის რეკომენდირებული ევროკომისიის მიერ, არის ერთ-ერთი არის ბრძოლა დეზინფორმაციასთან არის პირველ ადგილზე
ბრძოლა დეზინფორმაციასთან და ინფორმაციის манипуляციასთან და ჩარევასთან ევროკავშირის და მათი ღირებულებების წინააღმდეგ. ეს არის ჩვენი საერთო ამოცანა. არ არის ამის გაკეთება მარტივი და სავარაუდოდ იქნება შეუძლებელიც, რომ შევაჩეროთ ეს ამ საზიანო ინფორმაციის გავრცელება 5 კვირაში, მაგრამ უნდა ვცადოთ, რომ დავწმუნდეთ, რომ ამასთან წინააღმდეგ ვიბრძვით და ჩვენ უბრალოდ გავაკეთეთ აქცენტს სიმართლეზე. საქართველოს აბსოლუტურ უმრავლესობას სურს, რომ საქართველო გახდეს ევროპული კავშირის, ევროპული ოჯახის წევრი. ევროკომისიამ დღეს გაუწია რეკომენდაცია მის ქვეყნებს, რომ მიანიჭოს ქვეყანას საქართველოს კანდიდატის სტატუსი და ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ ერთი მიზნით, რომ საქართველო გახდეს სრული წევრი ევროკავშირის, რაც შეიძლება მალე. მოგესალმებით, ბექა პატურაშვილი, რუსთავი 2, ტელეკომპანია რუსთავი 2. პირველ რიგში უნდა გკითხოთ ახალ პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც ოფიციალურად არ თქმულა, თუმცა იყო მედიაში ასეთი ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი დათქმა იქნება საგარეო პოლიტიკის დაახლოება ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო პოლიტიკასთან, არის თუ არა ეს ასე დაადასტურებთ თუ არა და მეორე, ამოწურულია თუ არა დისკუსია, რომელიც იყო ქართულ პოლიტიკურ სპექტრში, იმსახურებდა თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსს და არამედ სერიოზული იყო თავად ეს დისკუსია. Rustavi, too, the question is about the one new condition that was discussed a lot, but officially was not included. It's regarding the alignment of the foreign policy of Georgia with the foreign policy of the European Union. So do you confirm that such talks, such negotiations, such discussions happened regarding this issue? And another question is that there was also the broad discussion in Georgia whether Georgia deserved the candidate status. So what is your assessment regarding it? When it comes to what Georgia deserves or does not deserve, this is over. The European Commission Eurocommission დღეს გაუწია რეკომენდაცია წავისევრ ქვეყნებს, რომ საქართველოს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი. ჩვენ მე გულითარად ვიმედოვნებ, რომ ჩვენი წევრი ქვეყნები 27 ევროკავშირის წევრი ქვეყანა მისდევს ამ რეკომენდაციას, რომელიც გაიცა ევროკომისიის მიერ და გადაწყვიტავს, რომ მიენიჭოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი დეკემბრის შუა რიცხვებში. The first was about discussions on alignment of the foreign policy of Georgia with European Union foreign policy. We expect Georgia ვაგასროლი რომ საქართველოს იყოს მოახდინოს თანხმედრაში, რაც შეიძლება